მოგესალმებით, მეგობრებო. აი, ენძილასავით გამოვანათებ ხოლმე გაზაფხულობით YouTube-ზე. იმიტომ რომ ახლა იხსნება ჩემი სარბოლო სეზონი და პირველი ეტაპი გვაქვს ლილო არენაზე, სრულიად ახალგაკეთებულ ტრეკზე, რომელიც ძალიან მაგარი ადგილი არის სრულიად ავტომოყვარულებისთვის. და ახლა პირველად დღეს ვივლი ამ ტრეკზე. ეს იქნება წყვილთარბოლა. ძალიან დიდი ხანია უკვე არ მივლია წყვილთარბოლაზე და მაგრად მომენატრა, იმიტომ რომ ჩემი კარიერა, ესე ვთქვათ, სარბოლო დაიწყე ზუსტად წყვილთარბოლებით და საკმაოდ კარგი მოგონებებით მაკავშირებს. ხო და ახლა აღდგა ისევ და ტარდება ეგრეთ წოდებული Whistle Cup სერიის, სადაც გვექნება ორი კლასი. მე ვიქნებ მონოწამყვანში, ანუ წინა და უკანა წამყვანში. ასფალტიანი გზა და იქით გვაქვს ასევე გრუნტიანი გზა. გრუნტიანი გზაზე ცოტათი გვიჭირს, იმიტომ რომ უკანა წამყვანი თან სლიკები მიყენია ახლა. ესეთი საბურავები და როგორც წინული ეგრე არის. მაგრამ არ უნებდებით და ნახოთ როგორ წარიმართება ჩვენი პირველი ეტაპი. ჩემი სპონსორი წელს კლავაც ევროლუპი არის, ისე იგივე ფერებში არის გაწყობილი მანქანა. ტურბო თიმი მზად არის, ხო? ნატუნა. ჩენა? რა ვიცი, აბა, აი, ვერ მზადებით, ჩენა? ო, აი მეც. გადმოვედი დიდავიაციაში და ო. Welcome to Pro Class. წარმატებებს გისურვებ. ასევე. ნატუნაც ჩემ კლასში არ და ჩემი კონკურენტია. კი, ეგრე გამომდინარე. წარმატებები მასაც. ასევე გენაცვალე. კაი ბძოლა იქნება. კი, ნახავთ. იმდენი ვართ და ისეთები ვართ, რომ ხო, კონკურენცია ძალიან დიდი არის. კი. იმიტომ რომ ისეთი მონაწილეები ყავს. თუნდაც დათა ქაჯაია, რომელიც ხო, მეოლუდი და რა ვიცი, სანდრო ვალერიანი. კვადრო კლასიც საკმაოდ საინტერესო იქნება, იმიტომ რომ სუბარუ ევოჯახის აგზელდება. ხო და საინტერესო იქნება და კვადროც ჯობია ამ ტრასაზე სიარული თუ მონოძი. აი დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი ახლა სუბარუთი. გამოვედი ტრასაზე და დავთვალე რა უკვე საბოლოოდ დაალაგებული გზა. და რომ ეს ფიშკები რაღაცები ეხლა ლაგდება და კონკრეტულად საბოლოო სახეს ეხლა ვნახულო. უშინ ვიარე, ვივარჯიშე. მაგრამ სამწუხაროდ მანქანა არ მომეწონა. ეს თავდაჯერებული ვერ დავდივარ, იმიტომ რომ უკანა ამორტიზატორები და ბლოკირება არ მომწონს. ამ გზაზე ვერ მუშაობს. მოსახოვებში რო უხვევ, უკანა საბურავი იწევა და იწყებს ბუქსაობას და ბლოკირებას. უკვე არ არის სათანადოდ ხისტირო, მოერიოს, ამიტომ საკმაოდ ბრძოლა მიწევს მანქანასთან, რომ მოახოვინო და მოსახოვინო გამოსვლა კონდეს რაღაცნაირად ნორმალური. გუშინ კრავის მონაკვეთზე ერთხელ შევედი, უბრალოდ რომ ენახა და როგორც ყინული ისე არის მთელი მონაკვეთი. ხრეში არ და ნაწილობრივ ეფროვა კიდევაც მანქანა და ნუ უკანა წამყვანზე სლიკებით, ნუ კატასტროფაა რა. ძალიან ცუდად დადის. მაგრამ მონაწილეების უმეტესობას მსგავსი საბურავი აქვს და ალბათ ნუ ყველასთვის ერთნაირი იქნება. დაგოგი. კარგად. შვენიერი, საბრძოლო. Thank you.
მოკლედ კვალიფიკაცია ცოტა წარუმატებელი გამოდგა, იმიტომ რომ ჩამიქრა მანქანა უცაბედად. აღარ დაიქოქა და მეორე გარბენი ვეღარ წავედი, სადაც გეგმავდი უკვე სტრაქტრეზე წასვლას. მაგრამ კაი ის არის, რომ რაღაცა დრო მაინც დავაფიქსირე. პრობლემა აღმოჩნდა რა თუ არა, ეჭვი მაქვს, რომ კნოპკა, რომელიც თავს ბენზინის ტუმბოს და სადღაცის კონტაქტს კარგავს და ესე უცაბედად გაითიშა. აქამდე პრობლემა არ ქონია. ხო და ახლა ნიჩრიტი უნდა გავიკეთო და იმედი მქონდეს, რომ შემდეგ გარბანზე უკვე რბოლა რო დაიწყება, აღარ მოვა იგივე რაღაც და აღარ ჩახრება. ველოდები რბოლას. აკი ვაგზელებს შემდეგ გარბეს კლე მონაკვეთზე გადის ამჯერად ანუ ძეული, ხოლო ძეულ მონაკვეთზე ხატუაშვილი ეშიან მონაკვეთში არის მნიშვნელოვანი მოდი ბოლები გაიგოს უკეთ წინა შეჯიბზე ანუ ზგია და ვნახოთ მეორე გარბენში როგორ დაასრულებენ მოგებები ამას დასწრებას მოხედავთ პროფესია გაზი არის და შეშება მას ძეული სტატუსის როგორ ჩანს ამასება ხედავთ, ეს არტეს პრობლემას ის გამარჯვება გულიპოვოსში და პატარა მონაკვეთი დარჩა ამასობაში კი ანუ ვე ის უახლოვდება ეს რამ ძელურმა უკვე დაასრულა თავისი ასპარეზობა მარშალმა ნიშანი დავიძარით. იმედი მიქონიოთ, რომ ისევ ისეთი დაძაბული იქნება. თაბძოლის მეორე მეოთხე ფინალი ნათაკაჯაია ელოდება. ამ წელში გამარჯვებულს უკვე ნახევარ ფინალში ფინალობა ვიცით. დაუბა გაიარა უკვე შიდა კონფიგურაცია შეეხება მის მოწინააღმდეგეს. შედის უკვე ოხრეში უგზაზე გოგივაშვილი აქაც საინტერესო რამდენად მალე შეგვამძე ვიც და აი შეიძლება სწორედ ეგო გოგილაშვილი ამე შეუერთდება მას ამბავთან ზევით და იქ საინტერესოა უკვე რა მონაკვეთში არის აი ეხლა გადადის მოსვლაზე ზევი და აქვე არის უკვე არის გოგილაშვილიც გამარჯვებული კი ჯერჯერობით არ ვიცით ვინ არის ძალიან დაძაბული ბრძოლა გვექნება და გამარჯვებული ყავს ყავს ვანომ ძელური რომელიც დაუპირისპირდება დათა ქაჯაიას Okay, now take a trip inside my mind like you was off to Venice. It's me and B.I.G. LMBO cooking like chemists. Take them back to way back when like Dennis the Menace. Causing mayhem on the come up like a young apprentice. Smoking weed and getting higher than a flight attendant. Ta-jai. Final. Final, she? საფრენი ვაუჩერით მოვიგე. მაგარია.
დასრულდება ეს ნახევარფინალი და ვინ შეუერთდება გიორგი ჯოხაძეს ფინალში. ეს ეკრანებზე საინტერესოა რომელი დარჩება, რომელი დარჩება გამარჯვებული, რომელი იქნება ფინალისტი. დათა თუ ვანო ეშიან ზაზე არის ვი აჯაიანს შეუერთდა მას. გასავლები აქვს ასევე შიდა კონფიგურაციაც. კლასის ამასობაში გამოდის მოასფალტებულ გზაზე დათა ქაჯაია. თითქოს ერთი შეხედვით დათას ძირეთ უპირატესობა აქვს, მაგრამ საბოლოო შედეგი დათა ქაჯაია კი ბატონო გაიმარჯვა, გადავიდა ფინალში. Tomorrow.